2017 წლის 1 იანვრამდე საქართველოში მოქმედებდა მხოლოდ 57 დადგენილება, რომელიც არ მოიცავს თავის თავში შენობის უსაფრთხოების წესების განსაზღვრას. წესების განსაზღვრა პირველ რიგში დამოკიდებული იყო უშუალოდ მეპატრონეზე, შენობის ინვესტორის კეთილნებაზე. სავალდებულო თითქმის არაფერი. 2017 წლის 1 იანვრიდან ამოქმედდა საქართველოს მასშტაბით 51 დადგენილება, რომელიც უშუალოდ გულისხმობს და მოიცავს შენობის უსაფრთხოების წესების განსაზღვრას. კოდექსის არეალში მოექცა ყველა შენობა გარდა ინდივიდუალური სახლისა. რაც უფრო მაღალია, უფრო მეტი მოთხოვნა სახანძრო ხანძარს აწინააღმდეგო, შესაბამისად უკვე რთულდება შენობის სახანძრო სისტემაც. კონკრეტულ მაგალითზე შემიძლია გითხრათ, რომ 8-სართულიან შენობას მოეთხოვებოდა 2 კიბე. კიბე, რომელიც არის საევაკუაციო გასასვლელი, უნდა იყოს 2-საათიანი ხანძარმედეგი კედლით შემოფარგლული, რაც საშუალებას იძლევა ავარიის, კატასტროფის დროს მოხდეს მისი გამოყენება, როგორც სახანძრო თავდასაღწევი კიბე. საცხოვრებელ შენობას უნდა ემსახურებოდეს ერთი სახანძრო ლიფტი მინიმუმ. პირველი, რასაც მეხანძრეები აკეთებენ, ეს არის ელექტროსისტემის გათიშვა, თუმცა სახანძრო ლიფტი სწორედ მაგაშს გულისხმობს. ცენტრალური ელექტრომომარაგების გათიშვის შემთხვევაში უნდა გააჩნდეს სათადარიგო მომარაგება, რომელიც ავტომატურ რეჟიმში ირთვება და ლიფტი ასევე ხდება სახანძრო გასასვლელი ერთ-ერთი კომპონენტი. 2017 წლამდე არ მოითხოვებოდა ესე კონკრეტულად, რომ ყოფილიყო 2 გასასვლელი და 1 სახანძრო ლიფტი. ეს არის მთავარი განსხვავება, რაც არ მოქმედებდა 2017 წლამდე. რა შეიცვალა წინასთან შედარებით, ხო? ყოველ დაკავებული სივრციდან უნდა იყოს მინიმუმ 2 გასასვლელი საევაკუაციო, ანუ ავარიის დროს უნდა იყოს არჩევანი. აქ არის ავტოსაშხეფი სისტემის მოწყობა, აქ არის სახანძრო მილდგარების სისტემის მოწყობა, კვამლის აღმომჩენი სისტემები და ხელის პორტატული ცეცხლმაქრების დაყენება, დამონტაჟება შენობის გარკვეულ სივრცეებში. სახანძრო მანქანა შენობას უნდა უდგებოდეს 4-ვე მხრიდან ყველაზე საუკეთესო ვარიანტში. თუნდაც იმიტომ არის მნიშვნელოვანი ეს კოდექსი, რომ განსაზღვრავს შეშემე პირებისათვის გარკვეული სივრცეების მისაწვდომობას. ნებართვის გაცემის პროცესში ემატება საექსპერტო დასკვნა, რომელსაც აკეთებს კერძო ექსპერტი, ვინც უკვე გაეცნო 51 დადგენილებას და აქვს იმის რესურსი, რომ პროექტი შეამოწმოს. ნებართვის გაცემის დროს ყურადღება ექცევა სწორედ ამ საექსპერტო დასკვნას. საპროექტო დოკუმენტაცია, რომელიც სხვადასხვა უწყებაში, მერიაში ან ეკონომიკის სამინისტროში შესულია 2017 წლის 1 იანვრიდან, შესაბამისად უნდა ითვალისწინებდეს კოდექსის წესებს.